Шуатхам Шидобис, Магисан Обитуала, Сетершия, Шуатхам Эрцула Небазе, Мея Петрицева. Трасмарт Мальдебели, Экресия, Петре Паулубас, Сеймоп, Смита, Олас Могилоцо, Тремантели, Треса Саули, Магисан Батром, Смита Моцикулепс, Петре Сада Паулес, Мальдебели, Экресия, Кансак Утрабул Патрис, Мия Кепста, Магисан Баса, Церта, Треса Саулупс. Сорит Смита Небис, Хуатсулзе, Сорит Мац Хоруба, Сада Могоца, Обазета, Сорит Треса Саулупс, Арсеку Саулупс, Бачоника, Цемис, Пирвалис, Тумари, Нарикалас, Смита Николази, Сахалубис, Адрис, Цинам, Творит, Георгий Теодорашвили, Шидоба, мама Георгий, так вот, Матлоба, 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 Вергауи гепт, отхи сахара вишинаш, ту арцауи гепт хаутс, моцикулта сакмебс. Та моцикулта сакмеби, схвара перья, туара, таута моцикулта, петре да паулес, могацеуба, мати, вазли. Эрти убрало метеозурия, калилевели метеозури, меоре, сакмаут, ганателебули, рабини. Залян са интересуа, мати могацеуба, мати схорева, да моклетром висаоброт, матче сахе. Шейдлева и ткуасром, мати мокцева, да и цвод. Тауда было видан гамам динаре, первый ликши. Убрало мебадури, маграм тависи сакмис, каргет мсодне, петре, телегаме и теузавепс, да, верапес, вердайчер. Сам дрос мива, мастан, сети сакмал тут на ури, пирон, да, да, это срон, баде, марджини, угада, агдос, сет куат навидан. Дам дрос, айм, петре, с гирсе, варашим, да, гомаре, срон, шелла, масет куаро, шел, мерас, маса, ули, телегаме, верапес, вердайчер, да, то он да, гада, агдо, да, то он да, гурдайчер, хотеус. Тауджера, дай морчила, сим даблега, мой чина, да, сакмал беври, теузи, дайчера. Машина Михударова, Арконда, Чеулеврива, Дамиан, Тануртир, Тобамас, да, асетирам утхраман, Мацховарс, Ром, Гамшорди, Меупалу, Рамету, Медсодули, Адамиан, Ивар, да, Индридан, Петре, Моцикули, Гахта, Зеткват, Мацховарс, Моцапе, да, Ритияри, Гамор, Чеули, Петре, Эс убрало, Метеозури, Эртхела, Роца, Мацховари, Экитхеба, Тауис, Моцикули, Эстро, Расамбус, Халхи, Винаварме, Петре, полас да астреф, залям фицхи, хасиатис каци, вот сам хтеба да это срам, шенахар дзехтиса, цховелиса. Ану шенахару чешмарти гмерти, шенахар чешмарти хтвис дзе. Чони сарцам нови бану, мартма деблоба, там карибули ам ситкоевзе. Ара Петре зе, арамет Петре смир, гамот кмул ам ксаре блобазе. Ром чешмарти гмерти шули, арис Иесу Христе, да, чьи сердца могут быть сапудзуэльта, сапудзуэли, как лаутес. Да, саинтересо, раме упасуха, Иесу Христе, ром, шен, эссит, веби, аргамогиц, хада, асет, когда Адамьянма, арамет, сульма. Петрес, мама, серква, Иоанне, да, Андрос, Христе, он говорит, бар Иона, ану, Иона сушвилу, ара Иоанне сушвилу, арамет, Иона сушвилу, ану, Иона традиционал, ану, шен, сулиц меди сушвили, хареха, шен, сулиц меди там, гамогиц, хада, чем шесахе. Да, и первый, Винс как да сулиц медишчури, фактура тесари, Петре Моцикули. Зан са интересуа, тависи таудаблобит, тависи сипицхи, тависи мошурнеобит, как да Моцикулта шорис эрт-эрти тави. Ара эрти тави, арамет эрт-эрти тави. Могестен да батром, дасавлури самкару, католикури, латинури эклесия, гансакутребит, асеткват гамуарчевс Петре Моцикулс, да астаулис ром, титкос марто Петрес чаабара, сасупевлис клитени. Эсеру аси ар випикро, чуен, унда вицодет ром. Ара Петре мато, амет асеве Паулес. Паулес мокцеват, залиан са интересуа, акаве дау дзендро. Моцикули, картулши, арис, могестен да бат латинурат, миссионерос, арис апостолос, перджунлат, хо. Русурчиц, акедан гадмови, да маграм, картулши, арит золи картулизм на цикуа. Та цикуа нишна усмокме да вас, да ироне би смокме да вас, ромелиц, Адамиан сада гмер чорис мимо валс. Ану моцикуле би ариан ис ироне би, ис моцме би, ромелиц ушо от гмертизган иребен гаркоул мадлс да ассауле вас, да гадмо семен Адамиан эвс. Ану гайс гаркоули Адамиан эвс, ромелиц асичем бебен, його вас моцме у вас. Эсэ цицруя, им тором мат аранайри моцме у ба, аршейл ба кондет, им тором мат арухилау дгмерти да арухилау Иесу Христе. Моцикуле бари ход им тормети Адамианис, им самус дата ганис, висат сушуло чехеба конда Иесу Христестан. Да, ра чехеба, Пауле Моцикулс, хшия там бобен, Пауле Моцикулс, ро Пауле, Сауле, гахта Пауле, эс арасория. Роца ико Сауле, машин ико Пауле, Сауле эс дари вебраулат, да Пауле ари латинурат, ромаулат, эс игиве сахелевия, убраут,
მაშინ ძალიან დიდი ფერისცვალება მოხდა მას ხორციელის მდევნელი იყო რეალურად ხორციელად არ უნახავს მაცხოვარი ის იყო ბენიამინის ტომიდან ქალაქ ტარსუსიდან რომის მოქალაქე დაბადებიდანვე იყო ძალიან მოშურნე ზილოტი ანუ რომ გაიგებდა რომ ვიღაც ასე თქვა გარკვეული წყალებში სექტანტი ქრისტიანები არსებობენ მიდიოდა და აწამებდა და ხოცავდა მათ შეიძლება ითქვას რომ სანამ პავლე მოციქული იხილავს ნათელს დამასკოს მიმოვალ გზაზე მან პირველ რიგში იწამა გარკვეული სარწმუნება ჩაისახა მაშინ როცა ნახა სტეფანე პირველ დიაკონი როგორ ეწამება პირველ მოწამე როგორ ეწამება როცა ამ დროს პავლე მოციქული უყურებს და იმ ადამიანის შესამოსელს ყარაულობს დარაჯობს ვინც აწამებენ სტეფანე პირველ მოწამეს და მან მოისმინა სიტყვები რომ სტეფანე ამბობს რომ მერ თუ მიუტევე მაცხოვრის სიტყვები გაენერა თუ არ იციან თუ ესენი ასაკეთებენ აი შეიძლება ითქვას მამები ამბობენ რომ მასში პირველად ჩაისახა რაღაც გარკვეული სარწმუნოების საწყისები მაგრამ შემდგომში უკვე როცა მიდის ის დამასკოში რომ აწამოს ქრისტიანები ნახა მან ნათელი გამოეცხადა მას იესო ქრისტე და ასეთი სიტყვებით მიმართა რომ საულ საულ რატომ დევნი მე შეუძლებელია შენთვის ასე თქვა დეზის წინააღმდეგ წიხლა ანუ ეკლის წინააღმდეგ ძნელია ხო ეკალს რომ შენ ფეხი მიარტყა ან ხელი მიარტყა აუცილებლად გეტკინება ანუ შენ ეს სინდისის წინააღმდეგ რატომ მიდიხარ და აი ახაც ჩანს პავლე მოციქულის სიბნე რომ ვინ ხარ შენ უფალო და რა გინდა რომ გავაკეთო მაშინ ეს ორი შეკითხვა დაუსვა მან მაცხოვარს შემდგომში მას თვალთ დაუბნელდება, შედის იერუსალიმში, იქ მას ანანია მონათლავს ქრისტიანულად და ის მიდის არაბეთში, შეისწავლის, ასე ვთქვათ, წმინდა წერილს უფრო უკეთესად, ვიდრე მან იცოდა, ის ერთ-ერთი მომავალი რაბინი იყო, რაბინთა სკოლა ქონდა დამთავრებული, ამბობს რომ გამალიელის მუხლებთან, ფეხებთან აღზილი, საკმაოდ განათლებული პიროვნება, ცოტა ეჭვისთვალეთ უყურებენ მას თავიდან ქრისტიანები, მაგრამ შემდგომში ის იმდენას ევნება და ეწამება ქრისტეს სარწმუნოების გულისთვის რომ ის გახდება ერთ-ერთი რჩეული მოციქულთაგანი 14 ეპისტოლე დაგვიწერა ფაქტია თელი ახალი ათმა პავლეს ეპისტოლეებზე დგა და აი დღეს იმიტომ არის ხანდახან გვისავე კითხოს რატომ არის პეტრე პავლობის ხსენება ერთად ხო არის ვარაუდი წმინდა გარდამოცემით რომ ისინი ერთი და იგივე დღეს 67 წელში ეწამნენ ერთი ესე თქვა რომის შესასვლელის კარიჭესთან და მეორე რომში არის ვარაუდი რომ იგივე დღეს ოღონდ ერთი წლის გამოტოვებით პეტრე მოციქული თავდაბლობით თხოვს ჟალათებს რომ თავდაყირა გააკრან იმიტომ რომ არავარ მაგისი ღირსი როგორც შეიძლება მოხوارე გაეკრა ჯვარზე ისე ამაწამონ და პავლეს როგორც რომის მოქალაქეს თავი მოკვეთეს მისი თავი საკმაოდ წლების განმავლობაში გარკვეულ სიბინძურეში იმყოფებოდა შემდგომში ერთმა ქალბატონმა ნახა ხილვა და იპოვნეს ქრისტიანება მისი თავის ქალა მე ყველა მართმადებელ ქრისტიანს მიულოცავ დღევანდელ დღეს და მე ფიქრობ რომ რა არის საინტერესო დღევანდელ დღეს და რა უნდა გულისხმავთ როგორც ამ ორმა ადამიანმა საერთოდ განსხვავებულმა ადამიანმა ერთი რაბინ და მეორე მეთევზურმა თავდაბლობით და ასე ვთქვათ რწმენით დაიწყეს ახალი ცხოვრება ასევე ჩვენ შეიძლება ვთქვათ რომ მე უკვე მოსმენილი მოქვეს გადაგება ხო რამდენჯერ წავიკითხე რამდენი პეტრე პავლობის მარხვა შემინახავს რამდენჯერ გადაგებაზე ვიყავი ვეზიარე ხო აი მე მგონი ყველაფერი მაინც ახალია ჩვენთვის და ყოველი პეტრე პავლობა ყოველი მარიამობა ყოველი დიდი მარხვა ჩვენთვის უნდა იყოს სიახლე ჩვენთვის უნდა იყოს ახალი ცხოვრების დასაწყისი როგორც პეტრე გახდა ახალი ადამიანი სიმონი გახდა პეტრე და ასე ვთქვათ პავლე მოციქული შეიცვალა და გახდა ჭეშმარიტი ქრისტიანი ასევე ყველა ადამიანი უნდა გახდეს ახალი ტიკი აი ჩვენ ვართ ძველი ტიკები ფაქტიურად ხო და ქრისტიანებს რომ ახალ ღვინოს ახალ ტიკებში ასხავენ თუ ადამიანი არ შეიცვალა რამდენი პეტრე პავლობას გინდა იზეიმოს რამდენი ახსარებას გინდა თქვას რამდენჯერაც გინდა ეზიაროს რამდენჯერაც გინდა მივიდეს სიროზე არაფერი არ არის მასში საინტერესო ხო ყველაფერი მაგალითად 23 ადამიანთან შევდივარ კონტაქტში ეს ადამიანი მოდის ხდება მრევლი ან ჩემი მეგობარი უბრალოდ ვთილობ რომ ადამიანში რამე შევცვალო მე და მე ის მივხვდეს რომ ესე ცხოვრება აღარ შეიძლება და ჩვენ ახალი ცხოვრება უნდა დაიწყოთ და მე ვფიქრობ რომ აი ყოველი დღესასწაული ყოველი საეკლესიო დღე უნდა იყოს ჩვენთვის ახალი ცხოვრების დასაწყისი რომ იქნებ ამ ჩვენ ქვეყანაში ამდენი დაღურებული ამდენი სევდიანი ამდენი დაბოღმილი სახე აღარ იყოს და ჩვენში იყოს სიხარული სიყვარული თავდაბლობა მე ურჩევ ყველას რომ დღეს წაიკითხონ ასე თქვათ პავლე მოციქულის კორინთელთა მიმართ პირველი ეპისტოლის მე-13 თავი სადაც არის ჰიმნი სიყვარულზე
და არის სიყვარული. ხო დღეს ძალიან ბევრი ადამიანს გონია რომ სიყვარული გააჩნია, მაგრამ ხო წაიკითხავენ პავლე მოციქული, როგორც რუსთაველი ამბობს რომ წაიკითხავთ სიყვარულს მოციქული რა გვარწერენ, ვით იტყვიან, ვით აქებენ სამცნობანე მიაწერენ, სიყვარული აგვამაღლებს, თვით ეჟვანიც ამას ჟღერენ. ვინც წაიკითხავს პავლეს სწავლება სიყვარულზე, მაშინ მიხვდება რომ ჩვენ ძალიან შორსა ვართ სიყვარულიდან და თუ რამე უბედურება გჭირს, ეს არის ჩვენი უსიყვარულობის ურწმუნოების, იმის რომ ამპარტავნები ვართ და გარეგნულად ფარისეული მორწმუნეები ვართ და მაგიტომ ვართ ამ მდგომარეობაში. ასევე ზაფხულია და მე ვიცი რომ ძალიან ბევრი ახალგაზრდა ისვენებს. არა მარტო ახალგაზრდა, ისინი ხო ძირითადად კომპიუტერს მიშერებიან და მოკლედ ან ტელევიზორს და ასე შემდეგ და ურჩევ ყველას რომ წაიკითხონ სენკევიჩის ვიდრე ხვალ. ძალიან საინტერესო ნაწარმოებია პირველი საუკუნის რომია აღწერილი და ის მდგომარეობა, როცა მორწმუნეთა თხოვნით პეტრე მოციქული ტოვებს რომს, ამ დროს ხედავს რომ რომში შემოდის მაცხოვარი და ჯვარი აქვს აგებული. და პეტრე ეკითხება, არა, მაცხოვარი ეკითხება, რომ ვიდრე ხვალ. არა, პეტრე ეკითხება, რომ ვიდრე ხვალ უფალო და მაცხოვარი ეტყვის რომ რომში შევდივარ, რომ მეორედ გავეკრა ჯვარს. და პეტრეს რემლები წამოუვა, მიხვდება რომ მის მაგივრად ქრის ქრისტე. დაბრუნდება და ის როგორც მოგახსენეთ, თავდაპირა გააკრავენ მას ჯვარს და მე და ყველა ახალგაზრდა აქ არის ვერძენი მეფის შვილის ლიგიას სიყვარული, ესე თქვა პეტრონიუსი, რომაელი წარმართი მიმართ. ძალიან საინტერესო, ახლა მე და დავაინტრიგო ახალგაზრდები და ძალიან საინტერესო წიგნია, წაიკითხონ და ძალიან ბევრ ამას გაიგებენ ამ წიგნიდან. ვაფშე ეზარება სახარების კითხვა და საქმე მოციქულთა საკითხვა, ეს წიგნი წაიკითხონ და მათ ცხოვრებაში აუცილებლად რაღაცა შეიცვლება და სხვანაირი თვალები დაინახავენ სამყაროს. მამა გიორგი, ძალიან საინტერესო საუბრობთ. მინდა მარხვასთან დაკავშირებითაც კითხოთ, სრულ დასრულდა მარხვა, პეტრე პავლობის მარხვა, სწორედ ამ დღესაც სწავლით, როგორც ვიცით. ცით ასეთი სწავლება აქვს მომებს, რომ შეიძლება იყოს მარხვა, მარხულობდე და არ იყო მარხვაზე, შეიძლება არ იყოს მარხვა, არ მარხულობდე, მაგრამ მარხვაზე იყო. ნახეთ რა უცბად გავიდა, ხო, ეს ორი კვირა და ძალიან ბევრი ადამიანი ეს იყო მარხვა, რა უცბად გავიდა, ხო? ჩვენ თუ ვართ ქრისტიანები, ყოველთვის უნდა დავიცვათ თვალები, უშნო რაღაც გარკვეული სიგრძეებისგან, ზაფხულია და ახლა მოგესალმებათ ადამიანებს ხელა და მოკლედ ძალიან ბევრი ადამიანი აცხადებს რა ქნავს ხელა და თითქმის დედიშობილები დადიან და ძალიან უხერხულ მდგომარეობაში არიან და თვალები უნდა ვამარხულოთ, სმენა უნდა ვამარხულოთ, მეტყველება უნდა ვამარხულოთ და ვამარხულოთ ენა განსაკუთრებით, ძალიან ბევრი არჩევნები მოდის და ენას ზვალია რა და ძალიან ბევრი რაღაცას ამბობენ გარკვეული ადამიანები და მე უნდა ყოველას ურჩიო რომ ნუ გადავიღლებით ბოროტები და ერთმანეთის ქიშპით, ერთმანეთის განკითხვით და ჩხუბით და აყალმაყალით, ხო, მას სიყვარულით დავიწყოთ. ეხლა მალე მარიამობის თვე დაიწყება, მე მარიამობის მარხვა დაიწყება და ვიცი უკმაყოფილო ამარხვით და ვერ იმარხულა კარგად, მე მარიამობის მარხვა შეინახოს და ასე შემდეგ, რა ვიცი, მე ფიქრობ რომ ჩვენ ცხოვრებას ჩვენ უნდა მივცეთ შინაარსზე, ჩვენი ცხოვრების მიზანი უნდა ვიცოდეთ. ძალიან ბევრი ადამიანმა შეიძლება ისე გაატარა თავის ცხოვრება, არც პეტრე გაუგია ვინ არის, არც პავლე და საერთოდ არ ვფიქრია თავის ცხოვრების საზრისზე, ხომ? მე წარმოვიდგინე, როცა პავლეს ეგონა რომ ის ჭეშმარიტებას ემსახურებოდა და დიდი ადამიანი იყო და მას ძალიან დიდ მომავალს უწინასწარმეტყველებდნენ, გახდა დევნილი თავისი დევნილის, ვისაც ის დევნიდა ის სახელის გამო გახდა მე თვითონ დევნილი და უბრალო მებადური, მას წერაკითხვა არიცო და რომი მოაქცია, წარმოვიდგინეთ, ხო, ეხლა შეიძლება წარმოვიდგინეთ ეხლა რომ ამხელა რომში, რომელიც სამართლის კანონები და ამხელა დიდი პოლიტიკა და სოფლიო იმპერია შედის ერთი უბრალო მეთევზური და თელი რომის ცნობიერებას შესulis განა რა არის ეს ესეთი საქმე? და აღუთქვა მაცხოვრმა აღშენება კლდეზე, ხო, ეკლესიისა და აღუძნებ ეკლესიას. და აგერ ამდენი დევნის და ცილისტანების შემდეგ ქრისტიანობა ისევ არსებობს, ნერონი აღარ არსებობს, კალიგულა და მსგავსი უღმერთოები აღარ არსებობენ, ხრუშოვი, ლენინი და მისთანანი აღარ არსებობენ და მართლმადებელი ეკლესია ისევ არსებობს. ამას თანამედროვე მტრებსაც შევახსენებ, რომ ნუ ებრძვიან პატრიარქს, ნუ ებრძვიან ეკლესიას, ნუ ებრძვიან სასულიერო პირებს, პირიქით ვიმეგობროთ. საერთო უნდა გამოვნახოთ, ვინმესთან შეიძლება ეკლესიას კონდეს დაპირისპირება თუ არა ცოდვასთან, თუ არა ბოროტებასთან, ხო? ჩვენ გვინდა რომ ჩვენ ვიყოთ ძალიან მეგობრულ და თავდაბლურ ურთიერთობაში სიყვარულით ყველა იმ ადამიანთან, ვინც საქართველოსში ცხოვრობს, ყველა იმ ადამიანთან, ვისაც უნდა საქართველოს გადარჩენა, ვისაც უნდა კეთილი უყოს ქვეყანას, მაგრამ ვისაც ბოროტება უდევს გულში და ქიშპი და შუღლი, მათ იცოდნენ, რომ ისინი უკვე დამარცხებულები არიან და მათ უთხრა ქრისტემ უთხრა პეტრეს, რომ კლდესაზე დააღვაშენო ეკლესია ჩემი და ჯოხეთის ფჭენი მას ვერ ერეოდიან. ეს ყველამ უნდა გაიგოს და
მე ვფიქრობ, რომ ამას დორთა განმავლობაში რაღაც ყველა მიხვდება, რომ ნუ ეთამაშებიან ცეცხლს და პავლესავით, ასე ვთქვათ, ეკლის წინააღმდეგ, ნუ ასე ვთქვათ, იბრძოლებენ. აი მე ამოვიკითხავ წმინდა იოანე ოქროპირის სიტყვებს. აღემატნენ ყოველგვარ ბუნებას, მიწიერსა და ზეციურს, ისინი ხორცში მყოფნი აღემატნენ ანგელოსებს. პეტრე დასაბამი მართლმადიდებლობისა, დიდებული მღვდელმსახური ეკლესიისა, პავლე ჭეშმარიტი ჩინებული მქადაგებელი, ქრისტეს ეკლესიის მხიზელი მესაჭე. და სწორედ საეკლესიო დღესასწაულების მნიშვნელობაც ის არის, რომ ჩვენ აღვნიშნავთ არა იმას, რომ რაღაც მოხდა და დასრულდა, არამედ ყოველდღიურ ცხოვრებაში გვიწევს ამ ყველაფრის გააზრებას. რა თქმა უნდა, ეკლესიური სწავლებით პეტრე, როგორც გითხარით, არის სარწმუნოების სიმბოლო, პავლე სიყვარულის სიმბოლო. შეიძლება ადამიანს წმენა ქონდეს და სიყვარული არ ქონდეს. ან ძალიან ბევრი ადამიანი რაც ხედავს, სიყვარული აქვს და წმენა არ ქონდეს, წარმოუდგენელია, წმენის და სიყვარულის გარეშე არაფერი არ არსებობს. აი ნახე, თოცა მაცხოვარი ვინმეს აქებს, ეუბნება, რომ შენ მარ წმენამ განკურნა. თოცა საყვედურობს, შენი სარწმუნოები და ცირად მორწმუნოების გამო გჭირს ეს ყველაფერი. მაგრამ წმენა საქმეების გარეშე კვდარია და საქმეების სიყვარულის გარეშე არ აღესრულება. ეს ყველაფერი ერთმანეთზეა აკინძული. ანუ ჯერ პეტრეს მოქცევა ხდება და შემდეგ პავლეში, ხო? თუ არა გაქვს წმენა, არ გექნება სიყვარული და თუ სიყვარული არ გექნება, არც საქმეები არ გექნება, იმიტომ რომ ფარისეულებიც ადრე ვინ ამხილა ქრისტიან პირველად, ხო? ფარისეულები, რომლებიც ესე იდგნენ ხალხის მოსაჩვენებლად, გარეგნული ღვაწლი ჰქონდა, თითქოს ძალიან თავდაბალი და უბრალოები იყვნენ, მაგრამ ისინი იყვნენ თეთრად შეფეთქილი საფლავები, შიგნით ყარდნენ და გარეგნულად კარგად გამოიყურებოდნენ და მე მგონი ძალიან ბევრი ადამიანი შეიძლება მიემსგავსოთ თანამედროვე ქრისტიანი ფარისეულებს, ხო? ერთი შეხედვით შეხედავ, რომ საქართველოში ძალიან ბევრი ქრისტიანია, ხო? ერთი შეხედვით, მაგრამ საქმეზე რომ მიდგება, მაშინვე ჩხუბი, გილცითყაობა, განკითხვა, არანაირი პატივისცემა, არანაირი დათმობა, არანაირი სიყვარული და მე ვფიქრობ, დროზე უნდა მივხვდეთ ამას, რომ ჩვენი გადარჩენა ჩვენშია, ჩვენი თავი ჩვენვე უნდა გვიყუდნოდეს, როგორც წმინდა ილია მართალი ამბობს და ნუ იყურებით, ნუც დასავლეთისკენ, ნუც ჩრდილოეთისკენ, ნუც ოკეანის გადაღმა, რომ ჩვენი ღმერთი ჩვენ გულებშია, ჩვენი სარწმუნოება ჩვენთან არის და ჩვენ ვიყოთ ღმერთთან, რაც თავია, ჩვენ ყვასე გვიყარდა ხშირად, ჩვენთან არს ღმერთი და ყველა ღვთისმსახურება და ქადაგება ასე იწყება, რომ ჩვენთან არს ღმერთი. ჩვენთან არს ღმერთი ნიშნავს, რომ ჩვენთან არის პეტრეს სარწმუნოება, ჩვენთან არის პავლეს სიყვარული, ჩვენთან არის მოციქულთა საქმეები და აი წარმოიდგინეთ, რომ ავტოკეფალიური ეკლესია ჩინეთს არა აქვს, არა აქვს ინდოეთს, არა აქვს ამერიკას და აქვს საქართველოს. ეს ხო არ არის პატარა მადლი, ხო? ეს არ არის პატარა წყალობა და სიკეთე და ჩვენ ამას თავდაბლობი თუ არ მივიღებთ და ასე თქვა სიხარული და სიყვარულით არ გავიზიარებთ, ჩვენ შეიძლება უხერხულ გამარებაში აღმოჩნდეთ. უკანანი მერე წინანე შეიძლება გახდნენ და წინანი უკანანი გახდნენ. ეს ყველა ქართველმა მართმადებელმა უნდა იყოს და აღმართენით, როგორც ვიგებთ ხოლმე ყოველთვის წილის დროს ხომ ამ სიტყვებს. ძალიან მნიშვნელოვანი სიტყვები და ხშირად შეიძლება ადამიანს არც აქცევდეს ამას ყურადღებას. მე მინდა რომ დიდი მადლობა გითხრათ მობრძანებისთვის. ჩვენთვის თქვენთან შეხვედრა ყოველთვის ძალიან დიდ სიხარულს უკავშირდება და გამიხარდა რომ თქვენ მსანდებით სწორედ დღევანდელი გადაცემის სტუმარი, თქვენ ისაუბრეთ წმინდანთა ცხოვრებასა და მოღვაწეობაზე. ნარიყალას წმინდა ნიკოლოზის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი გიორგი თევდორაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ბით მამა გიორგის, ჩვენ კი გავაგზავნებთ ჩვენ დღეს ოთახანში ახალი თემით ბრუნდებით.